ამ ვიდეოში ჩვენ ვითამაშებთ ქართულს T-Brainrots, მაგრამ ჩვენ ჩავატარებთ admin abuse. მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ აზორებალი, ხოლო როგორც გაიგეთ, დღეს ჩვენ ვართ ქართულ T-Brainrot-ში და ამ თამაშის მფლობელმა მე მომცა ადმინი. რითითაც თითქმის ყველაფრის გაკეთება შემიძლია, აგერ აი პანელი გავხსენი და შემიძლია ივენთები ჩავრთო და ყველაფერი თითქმის რაც მაგალითად სემი შეუძლია. ასევე მეგობრებო, თამაში გამიკეთეს ჩემი საკუთარი ბრეინროტი, რომელსაც მერე ერთ საათს დავასპაუნებ ერთ სერვერზე. მაგრამ მოდით მეგობრებო, მაგ ბრეინროტზე ადმინ აბიუსის პროცესში ვისაუბროთ. მოკლედ, სანამ ადმინ აბიუსს დავიწყებდე, ნუ წესით early bis უფრო სწორად, და ერთი საათის მერე admin abuse. ჩემი თხოვნა იქნება, რომ ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ყველამ დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი, რომ არ გაგვალოთ ჩემს გავიზარდეთ ის ვიდეოები. ასევე მეგობრებო, როგორც იცით, ადრე მქონდა Discord სერვერი, რომელსაც ყავდა დაახლოებით ასე 250 მემბერი და სამწუხაროდ მეგობრებო, ეგ სერვერი დამინუკეს, რაც ნიშნავს იმას, რომ სერვერი წამეშალა Discord-ზე. მაგრამ მეგობრებო, ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ასე მარტივად დავნებდები. გავაკეთე მეგობრებო ახალი Discord სერვერი, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში. თხოვნა რომ ყველას, ვისაც Discord აკაუნტი გაქვთ, გადახვიდეთ მაგ Discord სერვერზე, რადგანაც ძალიან მაგარი სერვერი წამეშალა მართლა, დაბუსტული სერვერიც იყო და იმედია აღვადგნეთ ყველაფერს რა. ასევე თამაშის ონერმა დაგვიწერა ის, ანუ გვკითხა თუ რა გვიჩევნია early bid-ზე, 6-7-ი თუ Secret Lucky Block-ი და მე ვფიქრობ Secret Lucky Block-ი, მაგრამ ბევრი 6-7-ს იღებს. ამას შეხედეთ ხალხო, აი ჩემი ბრეინროტი. უფრო კარგად განახებთ და ბლოდროტი ადევს და ცეცხლი. ასევე მეგობრებო, თამაში, სადაც ახლა დღეს ამ ვიდეოში ადმინ აბიუსს გავაკეთებთ, იქნება აღწერაში, ანუ ქართული სიბრეინროტის თამაშის ლინკი და მაგის გარდა მეგობრებო, მეც მაქვს ისე ჩემი საკუთარი თამაშები და ვაკეთებ ხოლმე მეც მანდ ადმინ აბიუსებს. მაგ ჩემი თამაშების ლინკიც იქნება აღწერაში და თხოვნა არის რომ ხარი დაუჭიროთ თამაშს, ერთი ვიზიტიც კი საკმარისი იქნება ჩემთვის და აი ამ თამაშისთვის. ასევე ჩვენთვის საკმარისი იქნება ერთი ლაიქიც კი ამ თამაშისთვის და ასევე ჩემი თამაშებისთვისაც და თხოვნა არის რომ ვისაც შეგიძლიათ დაალაიქოთ ეს თამაშები. ნუ მეგობრებო, ყველაფერი რის თქმაც მინდოდა ვთქვი უკვე ამ ვიდეოში. ხო და ეხლა ცოტა ხანში სადაც არის early bird-ი დაიწყება. Early bird-ი ხალხო. ხო და როცა მოვა უკვე დრო, დაგიბრუნდებით მაშინ რა. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას და დადგა დრო early bird-ის. ნუ მეგობრებო, ამ ადმინ აბიუსში არ ვაპირებ რომ ეკონომია ისე ძალიან გავაფუჭო, ანუ გარემოებზე რაღაცებს არ დავასპაუნებ, ყველგან რა თქმა უნდა, მაგრამ რასაც ეხლა დავასპაუნებ იქნება 6-7 და შეიძლება Secret Lucky Block-იც. აბა ვნახოთ ვინ წაიღებს ამ 6-7-ს და რაღაც ივენთებსაც ჩავრთავ. მოდი Secret Lucky Block-ი ჯერ. დავაი, Secret Lucky Block. ოკეი მეგობრებო, Secret Lucky Block-იც დასპაუნდა. დაიცა. არ არის ეს Secret Lucky Block-ი და ეს წავშალო. უფს, შემთხვევით მომივიდა. ასევე მეგობრებო, ამ დეველოპერმა owner რო მომცა და ვიდეო გადამაღებინა ამაზე, ვფიქრობ ძალიან მაგარი იდეა არის და შეიძლება მეც ავბაძო და მომავალში მეგობრებო, ჩემ თამაშზე გადავიღებ ვიდეოს, სადაც იუთუბერი აკეთებს admin abuse-ს. კარგით, lucky block-ები დასპაუნდა და ეხლა მოდი ევენთებიც ჩავრთოთ. 6-7-ს დავასპაუნე, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ისეთი მაგარი ბრეინროტი აღარ არის, როგორიც ადრე იყო და დიდი ეკონომია ნამდვილ ბრეინროტშიც აღარ აქვს. აღარავინ აღარ მოგცემს არაფერს მაგ 6-7-ში. მოკლედ, სამი გზა ჩავრთეთ ეხლა და ეკონომია კი არა, ის უნდა მეთქვა ვალუე. Secret Lucky Block იქით რატომ მიდის, ნუ რატო არავის არ მიაქვს? კაი, მიგატიტო ჩავრთეთ კიდევ ჩიკლეტერას ჩავრთავ ეხლა და ეგ არის ვფიქრობ. მე მგონი წესით საკმარისი უნდა იყოს ეს. თუ არა, რამე დავამატოთ? მოდი რამეს გავაჩენ. ნუ ეხლა რასაც შევცვლით არის ის, რომ ამ მომენტში ჩართულია 8x იღბალი და 10x ჩავრთავ. მოდი იყოს 300 წამიანი 10x იღბალი. Oh shit, ხუთწუთიანი გამოვიდა მთლიანობაში. ახლა მეგობრებო დავუწერ გამომწერებს და თვითონ ისე მოთამაშეებს ვინც არ იციან ჩემს შესახებ, რომ წავალ ეხლა და ერთ საათში early bird-ის მაგივრად უკვე იმენ admin abuse ჩავატარებ. ხო და რო გავა ეს ერთი საათი, მაშინ დაგიბრუნდებით რა. დაგიბრუნდით მეგობრებო სულ ყველას, უკვე დადგა დრო იმისა, რომ დავიწყოთ admin abuse-ი. ზუსტად ერთი წუთი დარჩა დრო და დავიწყებთ რა. ასევე გამიხარდება თუ დამიკომენტარებთ კომენტარებში იმას თუ როგორი admin abuse ჩავატარე მთელი ეს ვიდეო და მოგინდებოდათ თუ არა რომ ნამდვილი სიბიონთის admin abuse-ი ჩავატარო ერთხელ მაინც. აუ ეხლა ჩემ ბაზას ეცემიან და ოუჯები მყავს ძმა. ანუ რატო? და ვიჭედები. ოკეი მეგობრებო, ადმინაბიუსს ვიწყებთ 10x იღბალით, აგერ დაიცა Global Event 10x. ეგ არის მეგობრებო. და ეხლა ამას ვუყურეთ მეგობრებო. აი ამას შეხედეთ უბრალოდ, დაიცა სნეპი სად არის? ჩემი საკუთარი სნეპი. აგერ აი იქით გაიხედეთ ხალხო. ნახეთ. ე არა, დაიცა თავიდან ვიზამ. სემი სნეპ, არა სტეიკ სნეპი. ამას შეხედეთ მეგობრებო. მოვედი! მოვედი აბიუსი უნდა ჩავატარო. ოი! ეკრანი შემერყა, რა ხდება ძმა? დაიცა ეხლა ცოტა დააგვიანებს ემეთები. აუ, სიო მეგობრებო, ეგ არის. ასევე მეგობრებო, ამ ვიდეოში თუ ცოტა ნელა ჩავრთე ევენთები და რაღაცეები და ნელა ვიაქტიურე, არ შემიჩნევთ რადგანაც მართლა პირველად ვაკეთებ ამ თამაში ადმინაბიუსს, მიუხედავად იმისა, რომ ჩემ თამაში სულ ვაკეთებ, აქ სამწუხაროდ ვაკეთებ ნელა. ასევე მეგობრებო, თუ ხართ რომელიმე თამაშის მფლობელი და იგივე ადმინაბიუს სისტემები გაქვთ, დამიწერეთ კომენტარებში შემეხმიანეთ, ოღონდ ქართული სიბრენოთი არ იყოს, იმიტომ რომ უკვე ვაკეთებ ქართულ სიბრენოთს, რამე სხვა რო იყოს რა, მაგალითად Grow Garden-ი, ან რამე სხვა. ან შეიძლება ვაფშე თქვენი იდეით გაკეთებული თამაში იყოს ქართული ან ინგლისური, არა აქვს მნიშვნელობა მაგას, უბრალოდ სიბრენოთი აღარ იყოს რა. ვაფშე არა მეგობრებო, კომენტარებში დაწერას აზრი არა აქვს. ჩემი თხოვნა იქნება, რომ ვისაც ჩემთან შეხმიანება მოგინდებათ, გადადით უბრალოდ ჩემ Discord სერვერზე, მანდ შემეხმიანეთ რა, მანდ ასიანი წავიკითხავ და კომენტარები არ მგონია. ასევე მეგობრებო, Grow Garden-ზე რომ ვლაპარაკობდით წეღან, ჩათვალეთ რომ მაგ ამბავს მოყვა რა, ეხლა ასაც ვიტყვი. მოკლედ ეხლა ამ ვიდეოს რო ვაედიტებ ედიტის პროცესში გამოდის უკვე Grow Garden 2 Early Access-ზე, აგერ აი აქ. ჩემთან დაახლოებით უკვე ვიდეოს დაედიტებას რომ მორჩეები უკვე მზად იქნება, მაგრამ ეხლა რო ვაედიტებ დარჩენილია 20 წუთი რომ გამოვიდეს თამაში რა. ხო და მაგ თამაშზე მაქვს ასეთი გეგმა რომ კაი ხანია მეგობრებო, კაი ხანი რა? ერთი ვიდეო მაქვს მარტო აქზე გადაღებული Grow Garden-ზე რა. მაგის მერე სულ Steel Brainrot, მიუხედავად იმისა, რომ Steal a Brainrot Grow Garden-ს მიჩევნია, Grow Garden 2, რომელიც მალე გამოდის და ალბათ პირველი ყველას დაუვიწყდება, Grow Garden 2-ში მეგობრებო, შეგეძლებათ რომ რაღაც ბაზებივით გააკეთოთ და Steal a Brainrot-ის მექანიკასავით იქნება. ოღონდ Grow Garden-ი იქნება შერეული, ანუ მცენარეებს ზრდით და როგორც გავიგე, ღამე შეგეძლებათ რომ მცენარეები მოიპაროთ, მაგრამ შეგეძლებათ ასევე იმნაირი მცენარეები იყიდოთ, რაც თქვენ ბაზას დაიცავს და ძალიან საინტერესო იქნება ალბათ და რა ვიცი მეგობრებო, ვფიქრობ ვიდეოს გადავიღებ მაგაზე. ხო და მანამდე მეგობრებო, ამას შეხედეთ. ჩემი საკუთარი ივენთი მაქვს ჩართული აგერ, აი, არ ჩანს ეხლა, მაგრამ ლაზერებს ისვის ეს თვალებიდან, რაც კარგია, კარგია, კარგია. ავატარში მაქვს წითელი თვალები და იასნია უნდა ისროდეს. ასევე წეღან რომ Grow Garden-ზე ვლაპარაკობდი მეგობრებო, კომენტარებში დამიწერეთ თუ როგორი იდეა იქნება ეგ რომ Grow Garden-ის მეორე თამაში გადავიღოთ. საინტერესო იქნება ჩემი აზრით, თან ზუსტად მეორე ვიდეო იქნება ეს Grow Garden-ზე რაც გადავიღე. ვაფშე შეიძლება ეს ვიდეო რო დავდო უკვე სტრიმი დავიწყო და Grow Garden-ის სტრიმი გავაკეთო პირველად. არ ვიცი მეგობრებო, ნახოთ რა სიტუაცია გვექნება. რადგანაც ერთი სული მაქვს როდის დავტესტავ და მგონია რომ გამივარდება თან ვიდეო რაღაც ხრივ. მეგობრებო, ვფიქრობ უკვე დადგა დრო რომ ლაქი ბლოქები დავასპაუნოთ კი არა, მივაყრალოთ ვაფშე, ნახეთ. ვსპამავ მეგობრებო ეხლა ადმინ ლაქი ბლოქს და ამას შეხედეთ. გადავსებული იქნება ეხლა მაპი ძალიან მალე ადმინ ლაქი ბლოქებით. რაც მშვენიერია მეგობრებო, რატომაც არა. მოიც. აუ ესე უნდა წავშალო მე თორე აიღებენ ვიღაცეები, მერე გაფუჭდება ეკონომია, რაც არ მაწყობს. ეხლა მეგობრებო, ადმინ ლაქი ბლოქი, რადგანაც გავსპამეთ, მე მგონი თაქო ლაქი ბლოქის დროს დადგა ეხლა გავსპამო და გადაიტენება ორი ლაქი ბლოქით ეს ხალიჩა. თაქო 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 აიღეთ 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 აიღეთ. ძალიან ბევრი არის ბიჭო, აღარავინ აღარ იღებს, იმდენია ყველას გაევსო ლაქი ბლოქებით ალბათ ბაზა, ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ ბიჭო, არავინ აღარ იღებს. სერვერზე ვინც არის მეგობრებო, ყველას ბაზა გაევსო ალბათ და აღარავინ აღარ იღებს. რა ხდება? ნახე რა ამბავი ლაქი ბლოქებია, აიღეთ. აიღეთ! ვაიმე ხუთი ტრეიტი დაედო იმას, ერთ ლაქი ბლოქს. აუ ეს ჩატში ვწერ, თან რა მაგარი რაღაცაა, ნახეთ ეხლა რა დავწერო. დაიწერა? აბსოლუტ წვიმა მეგობრებო. ასევე მეგობრებო, ვფიქრობ იმას, რომ ქართული ციბრენოთი გავაკეთო მე, რადგანაც. ეს ბოლო დრო რაღაც ქართული ცივი ბრეინროტები ჩამკვდარი არის და ჩემი საკუთარი ვერსია რო გავაკეთო, ვფიქრობ გავარდება რა, იმიტომ რომ ძველებში მეგობრებო, ყველა დეველოპერები აჩენდა ხოლმე ყველასთან რა ქვია იმას? ხო, Strawberry Elephants აჩენდა და მაგის გამო თამაშს მუღამი ჩაუკვდა. მაგრამ ჩემი ვერსია რო გავაკეთო მეგობრებო, ეგრე აღარ იქნება. აი, ნახეთ რა სილამაზე ევენთია რა. ლაზერები არ ჩანს სამწუხაროდ, მაგრამ მაინც. დამიწერეთ ასევე კომენტარებში იმ იდეაზე თუ რას ფიქრობთ, რომ ქართული Steel გავაკეთო, სადაც სტრობერებს არ დავასპაუნებ. გლობალურად რა თქმა უნდა, შეიძლება ერთ სერვერში დავასპაუნო, ორ სერვერში. მაგრამ როგორც სხვა დეველოპერები, ისე არ ვიზამ. იმიტომ რომ ჩემი აზრით ეგრე რო გავაკეთო და მივბაძო ძველ დეველოპერებს, მუღამი ჩაუკვდება ჩემ თამაშსაც და აღარავინ აღარ ითამაშებს, ყველას უკვე გადატენილი ექნება ბაზა სტრობერებით. ოკეი, ეხლა რა გავაკეთოთ, აბა? რამე ევენტს ჩავრთავ. მიგატიტო ჩავრთო თუ 10x სიყვარით ჩაგითავთ, ეხლა დაიცა რამდენი ხანი იყოს 200 წამი. და 10x იღბალიც ჩაითო. მერე 12-ზე გადავალთ მეგობრებო და ნელ-ნელა ავწევთ და ბოლოში ძალიან მაგარი იდეა მაქვს როგორ დავასრულებ ადმინ აბიუზს და მიხვდებით მალე რაზეც ვიძახი. რაღაც დიდი ხანი სპაუნდება ეს თაქონ ლაქი ბლოქი და ლორს ლაქი ბლოქზე გადავდივართ. What the fuck, ეს ახმა იყო, მაგრამ სპამავთ ეხლა los lucky blocks. აიღეთ, აიღეთ, აიღეთ. გადავტენი მას მაინც. აი შანსი არა გადავტენი რა. მოვრჩეს ეხლა ეს თაქოები და მერე ლოსები წამოვა. ვაფშე მეგობრებო, ბრეინროტები არ სპაუნდება რა. მარტო ლაქი ბლოქები სპაუნდება და მოდი ეხლა რას ვიზამ, იცი? სამ იმას ჩავრთავ, დაიცა. ჯერ გამოვაცხადებ და სამ გზას ჩავრთავ მეგობრებო ცოტა ხანში, სადაც ბრეინროტებიც დასპაუნდება. თორე ტყუილა მაქვს ეს 10x იღბალი. დადგა მეგობრებო ამ ცოტა ხანის დროც და ვრთავთ ეხლა სამ გზას. სადაც მეგობრებო 10x იღბალი მართლა გამოგადგებათ, რადგანაც ეხლა გადაფარულია მთელი ხალიჩა იმით ლაქი ბლოქებით და სხვა ორ ხალიჩებზე მაინც დაგისპაუნდებათ რაღაც მაგარი. ასევე მეგობრებო თამაშში როგორც ვიცი არის OG lucky block-ი. OG lucky block-ი. მაგასაც დავასპაუნებ დღეს. ახლა კი მეგობრებო ვრთავთ მიგატიტოს სნეპს. დაიცა, დაიცა. ჩაითო? რაღაც არ ჩანს ხო? უი, ჩაითო. აი მიგატიტა, მიაუ, მიაუ, აი მიგატიტა, მიაუ, მიაუ, აი მიგატიტა, მიაუ, მიაუ, აი მიგატიტა, მიაუ, მიაუ, აი მიგატიტა, მიაუ. აი მეზობლები არიან მართლა არ მინდა. გიჟი ვეგონები მართლა მეზობლებს. რამდენი ვიდეოს ვიღებ ხოლმე მეგობრებო, აი არ იცით უბრალოდ, მაგრამ კედელი ჩამოიღეს ბიჭო, იმდენს აბრახუნებენ ხოლმე, დაუწიე, დაუწიეთ, ხელი კედლები არის, არ ვიცი. დაუწიე, მაგ დედამო. 10x იღბალი მეგობრებო დამთავრდა, მაგრამ გადავალთ ეხლა 12x იღბალზე. ორწუთიანი 12x ჩაგითეთ. წესით უნდა გეყოთ ეხლა, გამოვა რაღაცეები და აიღებთ. მეტი რა გინდათ? კაი, მოიცა, მოიცა, დავკეტო ეს თორე ძალიან ცუდად მიყურებენ. გადი ბიჭო იქით, აუ. გადი იქით. დაიკეტა? დაიკეტა? არა. დაიკეტა. აბა ეხლა რას აკეთებ შეხედე. ეს ეხლა ნორმალურია? ლაკასას ეცა. თამაშის ოუნერი ვარ დროებით და ლაკასას ეცა. მოიცა, მოიცა. ვიცი ეხლა რასაც ვიზამ? ამას ეხლა გონია რომ ასე არ დავარტყამ. გაერთობში არ გავაგდებ. ნახეთ ეხლა. გამარჯოს ეგ გარეთ! ხო და ეგრე ბიჭო! ეხლა რა ჩავრთოთ? მოდით ეხლა მეგობრებო დასარებით ბრეინროტს გავაჩენ, როგორიც არის გრეიპუს მედუსი. რა ხდება? გილოცვა დაბადების დღეს Demon Guy YouTube. რა თქმა უნდა, გაჩნდა? აუ ვიღაც აიღებს ახლა უეჭველი, იმიტომ რომ არავის არაფერი არ ყავს ბაზარში. 12x-იც ასე სამწუხაროდ ასე მალე გაგვითავდა, მაგრამ საბედნიეროდ უკვე 15x-ზე გადავდივართ, ესეც 2 წუთი და 50 წამი იქნება ჩართული. რაზოლ ჩემჩაც ხედავო? ვერა ვერ ხედავ. კაროჩე ხალხო, ეხლა დასამახსოვრებელი ადმინ აბიუსი რო იყოს, ცოტა იმნაირ ბრეინროტებს გავაჩენ, რომ არც კარგია, არც ცუდი, ისე რა არის რა. ეხლა გავაჩენ ჩიკლეტეინა, ბიჩკლეტეინას ყველგან ვაფშე და აიღეთ რა. მაგე რა მე მგონი გაჩნდა. გაიქცნენ. დასპაუნდა მეგობრებო ჩვენი ჩიკლეტერინა და ვნახოთ ვინ აიღებს. ვიღაცამ აიღო? დაიცა, დაიცა. რანდომ სერვერზე ერთ გარამას გავაჩენ. არა მეგობრებო, გადავიფიქრე, მიჩევნია გარამის დასპაუნებას. აი ერთ სერვერზე რო არ დავასპავნო, მიიჩნევია რომ ყველა სერვერზე ავდგე და მიგატიტო დავასპავნო და ყველამ აიღოს მიგატიტო რა. ვიდრე ერთ სერვერზე ერთმა ადამიანმა აიღოს გარამა რა. ხო და რა ვიცი, მოიცა, სად არის მიგატიტო? აგერ არის იო. მიგატიტო გაგიჩინეთ მეგობრებო, აგერ დაიცა. ჩანს აგერ ხო? აი აგერ მიგატიტო! ეგ არის. ეს წავშალოთ? ხო წავშალოთ. ახლა მეგობრებო დადგა იმის დრო რომ დავასპავნოთ ჩვენი საკუთარი OG random სერვერზე და ვნახოთ აბა რომელ სერვერზე დასპავნდება. აუ დაიცა ვიღაცა მპარავს. ბოჭ ბაზრი დაკეტილი მაქვს და როგორ მპარავენ ძმა? კაი. წავშლი მერე ამათ და ვეღარ მომპარავენ და ეკონომიაც აღარ გაფუჭდება. მოკლედ ეხლა დაიცა, აუ ტვინს წაიღებს ეხლა ეს. არ ისვენებს ხო? აი არ ისვენებს. ხო არ ისვენებს. ეხლა მიყურეთ და ეს ჯერ დავას კაი, მოიპარა. არ ისვენებ ხო? ორი წამით ჩაქუჩი გამიქრა სადღაც. Delete hammer, რა თქმა უნდა მე. და კაი. ესე იგი არ ისვენებ. აი ეხლა მიყურე. აი ეხლა. ეს წაიშალა. ეხლა აქაც გადაუვლი ყველას და წავშლი. კიდე რა მაქვს მესამე სართულზე თუ მეორეზე. კაი, ესეც წაიშალა. გავიდე ეს ორი წამი. რამე მაქვს კიდევ? არაფერი აღარ მაქვს. მე მგონი უკვე დრო არის რომ დავასპავნოთ რანდომ სერვერზე ჩვენი საკუთარი OG. დაიცა მეგობრებო, მე მგონი ამ სერვერ ოპა! ამას შეხედეთ მეგობრებო, დაიცა გამოვაცხადებ ეხლა. ნაზოლინი რებალინი გაჩნდა მეგობრებო და ხალიჩაზე მიდის და ვერავინ ვერ ყიდულობს? ფული არ აქვთ მე მგონი. არა უშავს, ამას თუ ვერავინ ვერ იყიდის, ავდგები და მე ვიყიდი და მერე ჩემი ბაზრიდან წაიღებენ. დაიცა აუ ვერ ყიდულობენ ორი წამით. ეხლა ცოტა შორს წავა ეს. ვიყიდით ეხლა. მიდის ჩვენ ბაზაში და ეხლა წაიღებენ რა. შეგიძლიათ წაიღოთ. აბა ეხლა მეგობრებო ხო არ დაიკარგება ეს რაზოვინერება. ოპა, მიაქვთ. მიაქვთ და მისდევენ. ვაიმე, ვაიმე. დაატყეს? არა, აცდა. პარკურობს ეგეთით. ჰე. წაიღო მე მგონი. ძმამ წაიღო. ძმამ ასე პირველივე ცდაზე, აი პირველი იყო ვინც აიღო, დასდევდა კამანდა, აიცლა და წაიღო. რა მაგარი სკილები აქვს? კაი, მოიცა ორი წამით ეხლა. ახლა მეგობრებო ვაჩენთ OG Lucky ბლოქებს ბლომად. მიუხედავად იმისა, რომ OG Lucky ბლოქები ქვია, ბანძურების ვარდება მანდ, OG-ებს ძალიან ცოტა აქვს შანსი რომ დავარდეს, ამიტომაც გავაჩენ ეხლა ყველგან მაგ OG Lucky ბლოკს და იმიტომ ვაჩენ რომ რაზოვენი რებალინი, რომელიც წეღან გავაჩინე, ჩვეულებრივად ხალიჩაზე არ ჯდება, მე თუ არ გავაჩინე, ძირითადად ვარდება OG Lucky ბლოკში, მაგრამ ძალიან დაბალი შანსი აქვს რომ დავარდეს OG Lucky ბლოკიდან, ამიტომაც აიღეთ ეხლა ყველა, ნახეთ რამდენი დავასპავნე. რამდენი რა, ერთი დავასპავნე, მაგრამ მერე კიდევ დავასპავნებ ბევრს. აიღეს? ასევე მეგობრებო, ერთი კითხვა მაქვს. რა დებილობა ივენთები არის ჩართული? ჩემი ივენთი ჩაირთოს ეხლა დროზე დაიცა. ორი წამით. ამ ივენთებს ეხლა ყველა რაც არის ჩართული, ისევ ჩემი საკუთარი ივენთი ჯობია ასე კინგ-კონგი ვითომ ვდგავარ და ლაზერებს ვისვრი, რომელიც სამწუხაროდ მე არ მიჩანს, არ ვიცი სხვებს თუ უჩანს, მაგრამ მე არ მიჩანს. მაგრამ მართლა ისვავდა ლაზერებს ტელეფონში რომ ვნახე და რა ვიცი, დაიცა ჩაითო? აქ უკვე აღარ უყურებდი ჩაითო თუ არა ჩემი ივენთი, რასაც ვაკეთებდი არის ის, რომ ჩავრთე 20x იღბალი და ყველა ივენთს ვთავდი თითქმის, რაც თამაში არსებობდა, მაგრამ იშვიათ ივენთებს არ ვთავდი. მაგალითად, აი მიგატიტოს ვამატებდი კიდევ მატეოს ივენთებს, რიტუალის ივენთებს და მსგავს რაღაცეებს, რაც ძალიან საინტერესო იყო და ჩემი აზრით მაპზე სიგიჟე დავაყენეთ. ახლა ჩვენ დავასპავნებთ ლაგრანდეს ყველგან, მაგრამ მაგის იქით ყველგან აღარაფერს აღარ დავასპავნებთ. ეს იქნება ერთი მაგარი ბრეინროტი, რომელსაც ყველგან დავასპავნებთ და ეს იქნება ლაგრანდე რა. აგერ აი ლაგრანდე ყველგან დავასპავნეთ და უკვე ჩვენთანაც დასპავნდა და მიაქვთ უკვე. ვაიმე, ვაიმე, ფული არ აქვთ ვიღაცებს. და ასევე იმდენი ივენთები მაქვს ჩართული, რომ არ ვიცი, მაპი არის გადაჭედილი. სამი გზა მაქვს თან მაგას პლუს ჩართული და ასევე ჩემი ივენთიც, რომელიც მაგრა უხდება აი ამ სამი გზის ივენთს და ვაფშე ყველა ივენთს. მაგრამ ეხლა მეგობრებო, ჩვენ დავასპავნებთ ჩიკლეტერას, დაიცა. აუ, ქართულად წერია ჩიკლეტერას? კაი, ორი წამით. უკვე ჩიკლეტერა დასპავნდა მეგობრებო და ეხლა დრო არის რომ ლაქი ბლოქების წვიმა გავიმეოროთ, ოღონდ ამჯერად secret ლაქი ბლოქების წვიმა იქნება. ასეთ რაღაც გაიგეთ? Secret Lucky Block-ების წვიმა, ანუ Secret Lucky Block-ების მეც აღარაფერს აღარ დავასპაუნებ, გავჭედავ მაპს Lucky Block-ებით. ეს ყველაფერი თავიდანვე გათვლილი ქონდა მეგობრებო და მაგიტომ ჩავრთე სამი ხალიჩის ივენთი. გაიცა? ეს რა არის? კაი, მოიცა თავიდან შევალ. ოპა, გავსპამეთ ეხლა და Lucky Block-ების წვიმა მოვა. ამას შეხედეთ. ცოტა ხანიც დაგველოდეთ მეგობრებო და Secret Lucky Block-ის მეტი ხალიჩაზე არაფერი არ იქნება და მომიწევს მე მგონი თავიდან ჩავრთო სამი გზა, მაგრამ მოდი ჯერ გავსპამავ. ოპა, მიაქვთ კამანდას უკვე, ნახე რა ამბავი Lucky Block-ებია. ამას შეხედეთ ბიჭო, გაჭედა თამაშმა. ნახეთ ბიჭო, რამდენი Lucky Block-ებია ძმა. და იმდენი ტრეიტები მაქვს ჩართული, რომ 9 ტრეიტიანი ის არის, რა ქვია, მაპზე. ჟირაფას ელესტრი, თუ ტრეიტ ფალს აკეთებენ ვერ მივხვდი, მაგრამ მაინც ბევრი ის არის რა, ივენთები ჩართული. კაროჩე ხალხო, ეხლა პირველი ვინც დამარტყამს, აი პირველი მივცემ 18 რებიტს. აი ყველას აქვს თითქმის ნული რებიტი, ერთი რებიტიც არ აქვს ეხლა ვინც არის შემოსული თითქმის ყველა სერვერზე და ეხლა ვინც გამოვა და გამომიქანებს ბიტას 18-ს მივცემ ეგრევე რა. ოპა, დამარტყეს უკვე, რა წერია ამას? ფუტბოლ რაღაცა წერია. ფუტბოლ ლოვერ, რომელსაც ეხლა გადაეცემა 18 რებიტი. Wait, ამის ნაღდი უსერნეიმი მინდა. ილია წერია, ილია რაღაცა და 18 რებიტი. ეგ არის მეგობრებო. ნული რებიტიდან 18-ზე ავიდა ეგრევე. Secret Lucky Block-ების წვიმა იყო უკვე მეგობრებო, მაგრამ მოდი ეხა OG Lucky Block-ების წვიმაც დავაყენოთ. კიდევ წერე სამჯერ დავასპაუნებ მეთქი, მაგრამ არა, წვიმა იქნება ეხლა, ამას შეხედეთ. რა ისე ვიპოვო. ეგ არის სიო, სპამავთ. ეხლა იქნება OG Lucky Block-ების წვიმა. დაელოდეთ ეხლა. და სანამ ჩატში დამიწერთ მეგობრებო, რომ რატო რეიბალ, რატო აკეთებ ამას? მინდა გითხრათ, რომ OG Lucky Block-ებში OG ბრეინროტების დაგდების შანსი არის ძალიან დაბალი ხალხო. აი კატასტროფულად დაბალი არის, დაიცა დასპაუნდა ხო? ოპა, დაიწყო დასპაუნება და ეხლა სულ ეს იქნება ქარფეტებზე და ყიდულობენ უკვე ხალხი. ოპა, ეს ერთი იმან წაიღო. აუ, თავიდან ხო არ ჩამერთო ისე 3x, რა ქვია იმას? კარპეტი. თორე ლაქი ბლოკების მეტი არაფერი არ სპაუნდება და რამე ბრეინროტები მაინც დასპაუნდეს. ახლა მეგობრებო გავიცითებით მეორე სემი და გავაჩენთ ლავაკას. ახლა მამას გადავჭედავ მეგობრებო ლავაკებით. ლაქი ბლოკებით კი არა, ლავაკებით. ნუ თუ ვიღაცამ ლავაკა დაასპაუნეო დამიწერა. აუ, მეორე სემი გავიჩითე, ადრე რო აკეთებდა ხოლმე, სულ ლავაკას ასპაუნებდა და ეხლა აღარ ასპაუნებს. არ ვიცი რატომ. ამას შეხედეთ ბიჭო. გაიჭედა თამაში ამ ლავაკებით. ცუდი იდეა იყო, მაგრამ არა უშავს. მაპატიებენ. ახლა ვასპაუნებთ მეგობრებო ერთ გარამას, ერთ იღბლიან სერვერზე და ვნახოთ აბა რომელ სერვერზე დასპაუნდება ჩვენი გარამა. დაიცა ქართულად არის? Spawn carpet brainrot. ეს ქართულად ხო არ არის დაიცა? აა, ქართულად არის და ბეისი. ეგ არის მეგობრებო, ერთ სერვერზე ე! კიდევ აქ დასპაუნდა. არა მგონია ეხლა ვინმე ადგეს და იყიდოს ეს გარამა. აა, იყიდა უკვე. ფული აქვთ ძმა უკვე. რა მალე მოიხოდნენ გამომწერები, ვინც ახლები არიან და შემოვიდნენ, ნახეთ. გაჯდა უკვე და შეაგდეს ბაზაში. საღოლ, საღოლ. მაგრამ სამწუხაროდ ეს გარამა გაჩნდა მარტო ერთ სერვერზე ეკონომიის გამო, მაგრამ ვიღაცებმა ვერ აიღეს და მაგათ ეხა გავუჩენ Rainbow Six Seven-ს. დაიცა? გაჩნდა ხო? ეგ არის! მეორედ დავასპაუნე ისე Six Seven-ი და ამჯერად Rainbow. ვიღაცას სპაგეტს პარავენ ჩემი. და ვნახოთ ვინ აიღებს ეხლა ამ Rainbow Six Seven-ს. დაიცა დავწერ ჩატში რომ დასპაუნდა. მიაქვთ უკვე ეს Six Seven-ი და მე მგონი ვფიქრობ რომ 15x იღბალის დროც დადგა. ჩავთოთ ეხლა 15x ლაქს, სადღაც დაახლოებით 200 წამი და ეგ არის. ვიზუალურად მეგობრებო ვფიქრობ რომ 15x იღბალი არის ძალიან ლამაზი და Rainbow Six Seven-ი წაიღეს უკვე. არა, ბრძოლობენ Six Seven-ისთვის. ხან იქით მიდის, ხან აქით. კაი, ეხლა ჩავრთოთ დაიცა. ეხლა მეგობრებო დავსნაპავთ და მე მგონი ბოლო სნეპი იქნება. ყველაფერს ერთად მივაყრით ალბათ, არ ვიცი ვნახოთ რა იქნება. დავსნაპეთ მეგობრებო და ჩაითო მექსიკის ტრეიტი. ლა კუკარაჩა, ლა კუკარაჩა. კაი. კაი. ეხლა მაქვს ძალიან მაგარი იდეა. ალბათ გახსოვთ, რომ ძალიან ადრე სემიმ დაასპაუნა Cbrainrot-ში ნუბინი ყველა ტრეიტით და იგივეს ვიზამ, მოღონდ ეხლა ამჯერად დავასპაუნებ ბლუბერინის ყველა ტრეიტით. ვფიქრობ 100 000 ჯვრის გააკეთებს, მაგრამ მაინც მაგარი იდეა იქნება, იმიტომ რომ შეიძლება ლიმიტედი გახდეს მე მომავალში ვიღაცები წაშლიან და იშვიათი გახდება ეგ ბლუბერინი. ოპა, მეგობრებო, გაჩნდა. ორი წამით გამოვაცხადებ და მერე შევხედავ ვინ წაიღებს აი ამ ჩვენ ბლუბერინი ოქტიპუსინის. მიაქვთ? ოპა! თუ არა? აა, კი, მიაქვთ. მიდის იქით ბლუბერინი ყველა ტრეიტით. საინტერესოა. ისე ერთსევეზე ეს არ დამისპაუნებია, ყველგან დავასპაუნე, მაგრამ მაინც წაშლიან ასე ვფიქრობ მერე მომავალში. და ვფიქრობ ძალიან იშვიათი გახდება ეს ჩვენი ბლუბერინი, მაგრამ ეხლა იგივეს გავაკეთებ, ოღონდ ქოქოფანტოზე. ქოქოფანტო ვინც არ იცით, ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ბრეინროტ გოდი არის, ამიტომაც ეგ რო ყველგან დავასპაუნო და თან მით უმეტეს ყველა ტრეიტით, ვფიქრობ პრობლემა მაინც არ შეიქნება, რადგანაც ბრეინროტ გოდი დიდად არავის არ ევასება, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ტრეიტი აქვს და თან ყველაზე სუსტი არის ისა, რა ქვია იმას, ქოქოფანტო. ოპა, მეგობრებო, დავაჭირეთ ენთერის ღილაკს და დასპაუნდა? ოპა! ქოქოფანტო დასპაუნდა ყველა ტრეიტით და რამდენს აკეთებს? აუ, არ ჩანს ბიჭო, ორი წამით. ორი წამი დამანახეთ. ნახე ბრძოლობენ ქოქოფანტოს გამო. ყველა ტრეიტი რო აქვთ მაგარი ჩანს, მაგრამ და მაგიტო. მაგრამ ქოქოფანტო ქოქოფანტოა მაინც, რამდენი ტრეიტიც არ უნდა ქონდეს დებილობა არის. მე მგონი 4 მილიონს აკეთებდა წეღან, ეგრე შევნიშნე და რა ვიცი. ახლა მეგობრებო 3 საათიან სამ გზას ჩაგითავთ, 3 საათიან 20-ს იღბას ჩაგითავთ. მე მგონი კიდევ დავსნაპავ კიდეც და დაგემშვიდობებით რა. მოკლედ მოვიდა იმის დრო რომ დავასრულოთ ადმინაბიუსი და დღეისათვის სულ ეს იყო. ჩემი თხოვნა იქნება რომ თუ აქამდე მოხვედით და აქამდე უყურეთ, ანუ მოგეწონათ ვიდეო და თხოვნა არის რომ დაალაიქოთ ეგ ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი რომ მეტი ამნაირი ტიპის ვიდეოები შემოგთავაზოთ. ასევე ამ ვიდეოს აღწერაში იქნება ჩემი ახალი Discord სერვერის ლინკი და თხოვნა არის რომ დამეხმარეთ სერვერის აღდგენაში, რადგანაც წინა სერვერი დამინუკეს. ასევე მეგობრებო, გარდა მაგისა, აღწერაში იქნება ასევე აი ამ თამაშის ლინკი, სადაც დღეს ამ ვიდეოში ადმინაბიუსი ჩავატარეთ, ასევე იქნება ჩემი ორი ცალი Roblox-ის თამაშების ლინკიც და თხოვნა არის რომ გადახვიდეთ ყველგან და თუ შეგიძლიათ დაალაიქეთ კიდეც, ძალიან დამეხმარებით რა. ხო და თქვენთან იყო რაზორებალი და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაბა, ოპა! ბაბაი მაინც.